ეთერშია ახალი 12-ზე ზაქარია ქუცნაშვილი მამუკა კაციტაძის მიკერძოებულობაში ადანაშაულებს. ქართული ოცნების ალტერნატიული ჭარდაჭარის ხელმძღვანელმა ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში ჭარდაჭარისას აღმოჩენილი უზუსტობების შესახებ 25,000 განცხადება წარადგინა. ქუცნაშვილი ამბობს, რომ კანონის მიხედვით კომისიამ გადამოწმების შედეგები მათ ორ დღეში უნდა მიეწოდოს. კაციტაძე კი აცხადებს, რომ ამისთვის მათ 14 დღე აქვთ. გარდა ამისა, კაციტაძის თქმით, კომისია შედეგებს კანონის მიხედვით ასაჯაროებს და ცეშტოსათვის, ხოლო კონკრეტული პარტიებისთვის გადამოწმებული სიების გადაცემის ვალდებულება კომისიას არ აქვს. სადაც მუშაობს არა ორდღიანი. მე კი არ უნდა მომმართოთ, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. თქვენ რომ მიმართოთ სამოქალაქო რეესტრს და ის ადამიანები კომისიას ხო? კი, სიაში იყო მცხეთა და დარჩება მცხეთა. სანამ თქვენ განცხადებას არ დაწერთ მცხეთის სამოქალაქო რეესტრში, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. მაგრამ ამას როგორც მინიმუმ წიგნის აკითხვა ჭირდება. მიკროფონის ხელში ჭერის გარდა.